სამხედრო ჰოსპიტალში იმყოფება ამ ეტაპზე 22 პაციენტი, აქედან 4 სამხედრო მოსამსახურე არის და 18 სამოქალაქო პირი. მათ შორის 2 ბულგარეთის მოქალაქეა და 1 ირანის მოქალაქე. შაბათკვირის განმავლობაში შემოსულ პაციენტებთან, ვისთანაც ეჭვი იქნა მიტანილი, 5 პაციენტთან, ასე ვთქვათ, აღებული იქნა ნიმუშები. დღეის მდგომარეობით შედეგები უარყოფითია. მათი მდგომარეობა სტაბილურია, არც ერთთან ზედმეტი ჩარევას არ საჭიროებს, იმყოფებიან დაკვირვების ქვეშ. დატოვა ხო ჰოსპიტალის აკარანტინო სივრცე რამდენიმე? დატოვა ირანის მოქალაქეებმა შაბათს, 4 პაციენტმა დატოვა ჩვენი საკარანტინო სივრცე. დიახ, 2 კვირა მოიწურა და დატოვეს ჩვენი საკარანტინო სივრცე.